Partia თავისუფალი საქართველოს თავმჯდომარემ კახა კუკავამ შეხვედრებით რჯოლის რაიონის სოფლებში გამართა. კუკავამ შეხვედრაზე ადგილობრივებს პარტიის საარჩევნო პროგრამა გააცნო. საუბარი შეეხო სოფლის მეურნეობის პრობლემებს და აგრარული სექტორის განვითარებას. პარტიის წარმომადგენლები სოფლის პრობლემებსაც გაეცნენ. კახა კუკავამ ქართული პროდუქციის რუსულ ბაზარზე დაბრუნების მნიშვნელობაზე ისაუბრა. თავისუფალი საქართველოს წარმომადგენლები თერჯოლის რაიონის სოფელ ჩხარშიც ჩავიდნენ. Paravis arčerdeba sakartvelos soklebshi arts justitsiis sakhlebi arts plastmasis palmebi arts fantamebi arts shushis sakhlebi des soklebshi tavari problema 21 saukuneshi aris is ro sakartvelo ari gaudagnuebuli da tavari problema ari tsqalmomarageba praktikulad arts ert soklebs tsqali ar metodeba tavari problema ari gazifikatsia is rasats saakashvili ambos aris absoluturi tqvili titkos gazi sheqvanili ikna soklebshi gazeri miqvanili ikna soklande mara ojakhshi sheqvana ghis disetit tanqa romesats მოსახლეობის 1%-ის ვერ იხდის. სოფლი ბელმონი ესა, ქემია სოფლია ძალიან ძვირია. სასუქები 45 ლარი რაღაცა 25 მეტრი და მუშაობდა, ახლა გვალვა არის ისე თუ ერთი ისტაროს ვერ მიიღებს ხალიდან.